ბავშვობაში ყველაზე მეტად ზღაპრები მიყვარდა. როცა გავიზარდე, გადავწყვიტე რამე ზღაპრული ახალი მეჩუქებინა სხვა ბავშვებისათვის. Ბევრი ვიფიქრე, რა გამეკეთებინა, ისეთი რომ ბავშვები გამეხარებინა და ყველაზე კარგი გამოსავალი იყო ეს საჩვენი საბავშვო კაროები. დღეს უკვე სოფლის ბავშვები ჩემს ეზოს უწოდებენ ხატიას ზღაპრულ ეზოს. აწარმოე საქართველომ შანსი მომცა, შანსი რომელიც გამოვიყენე, დავწერე პროექტი, გავიმარჯვე და შევიძინე მათი დაფინანსებით საკერავი მანქანები. სახლის პირველი სართული გადავაკეთეთ სამკერვალოდ. საწყის ეტაპზე სამკერვალოში მხოლოდ ოჯახის წევრები მუშაობდით, მეხმარებოდა დედა, მაგრამ დღის მდგომარეობით შეკვეთებმა იმატა, გაიზარდა და დავასაქმე ორი ადამიანი. თითქმის ყველა ჩემი მეზობლის ოჯახში არის საბავშვო კარავი. გეგმები საკმაოდ საინტერესო მაქვს ჩვენ სამკერვალოსთან დაკავშირებით. ვიყიდე ფართი, სადაც უახლოეს მომავალში გადავალთ. მქონდა შემოთავაზება თბილისში დარჩენის იქ მუშაობის, თუმცა მე გადავწყვიტე და ნებულიყავი ჩემს რეგიონში და ჩემი პროფესია გამომეყენებინა ჩემსავე კუთხეში. დავამთავრე თბილისის სახელმწიფო სამხატვრო აკადემია, მუშაობ ჩემი პროფესიით ტაძრების რესტავრაციაზე. ნამდვილად საამაყო სააქმეს ვემსახურები და ვფიქრობ ღირდა ამათ დაბრუნება, რომ მე ჩემს სოფელს, ჩემს რეგიონს გამოვდგობდი პროფესიული თვალსაზრისით. ჩვენს კარვებზეც წარმოება საკმაოდ გაიზარდა, მოთხოვნა დიდია. Და რაც ყველაზე მთავარია, უკვე დასრულდა ინგლისთან მოლაპარაკება და სულ მალე ქართული კარვები ინგლისში გაიყიდება.